მოგესალმებით, ხელისუფლების დაკარგვის შიშისგან აკანკალებული ივანიშვილის რუსული სისტემა აგრძელებს პოლიტიკურ დევნას გუშინ იორმუღანლოში დაიჭირეს ჩვენი მხარდამჭერი და აქტიური წევრი ჩვენი რეგიონალური ლიდერის აგე მუსტაფაევის ვიზიტის პარალელურად რუსალ გეიბოვი დააკავეს მხოლოდ და მხოლოდ იმის გამო რომ ის ჩვენს ადგილობრივ ლიდერებთან ერთად იყო შეკრებილი და ცხადია რომ არსებობს ერთადერთი პოლიტიკური ნიშანი სრულიად აბსურდული მოცემულობის გამო ადამიანი დააკავეს და გააგრძელეს სამით პოლიტიკური დავალების და დაკვეთის შესრულება ადამიანებმა რომელიც არიან შეშინებული ხელისუფლების დაკარგვით 26 ოქტომბერს ეს სისტემა აუცილებლად დაასრულებს ფარტხალს როდესაც დამთავრდება ივანიშვილის რუსული მართლობა და მათთან ერთად დასრულდება პოლიტიკური დევნა. გუშინ ჩვენ ნახეთ პოლიტიკური ანგარიშსწორების კიდევ ერთი ძალიან ცალსახა მაგალითი. ჩვენ ძალიან მჭიდროდ გავაგრძელებთ მუშაობას და ყველა ადამიანის გვერდში დგომას, რომელიც თავისი წვლილის შეტანისთვის არის მზად აი ამ რუსული სპეცოპერაციის შესაჩერებლად. რუსალ გეიბოვი არის სწორედ ერთ-ერთი ასეთი ადამიანი, რომლის სახლში გუშინ ჩაატარეს ჩხრეკა, ვითომდა რაღაც ოპერატიული ინფორმაციის საფუძველზე ამოღებული იქნა რაღაც გაურკვეველი იარაღი, რომელთან არანაირი შემხებლობაც იმ სახლში მცხოვრებ ადამიანებს არ ქონიათ, სავარაუდოდ ამ იარაღთან არანაირი კავშირი არ ქონიათ იქ მყოფ ადამიანებსაც და ეს არის ძალიან ცალსახა პოლიტიკური დევნის გამოხატულება იმ ხალხისგან, რომელსაც ეშინია ხელისუფლების დაკარგვა. ჩვენ ყველა იმ ადამიანთან ერთად ვიბრძოლებთ, რომელიც ხელისუფლების მხრიდან განიცდის შევიწროებას, მაგრამ ამ ყველაფრის დასასრულებლად თავარი იარაღი არის ჩვენს ხელში, ამ მომრჩევლის ხელში, ეს არის ხმა, რომელიც უნდა მივცეთ ცვლილების სასიკეთოდ, აი ამ რუსული რეჟიმის საწინააღმდეგოდ და უნდა გავაფორმოთ საზოგადოებაში არსებული განწყობა 26 ოქტომბრის სარეფერენდუმო მნიშვნელობის არჩევნებზე, სადაც დასრულდება იარაღის ჩადება, სადაც დასრულდება პოლიტიკური ნიშნით ადამიანების დევნა, მხოლოდ და მხოლოდ იმის გამო, რომ ჩვენი კოალიციის ძლიერი საქართველოს 9 ნომრის მხარდამჭერი იყო ადამიანი, რომელსაც იორმუღანლოში აქვს ძალიან სერიოზული ავტორიტეტი, რომელიც წარმოადგენს იქ ჩვენს ძალიან სერიოზულ მოკავშირეს და გუშინ წინ იქ ჩატარებული შეხვედრის კვალდაკვალ მოხდა აი ამ სამარცხვინო სპეცოპერაციის განხორციელება, რომლის დამგეგმავიც და განმახორციელებელიც აუცილებლად აგებს პასუხს კანონის სრული სიმკაცრით. დიდი მადლობა.